კარგო მეგობრებო, აი მე დაბრუნდი და დღეს მე ამ ვიდეოში გაჩვენებთ თქვენ როგორ გადმოვწეროთ GTA 5-ში ტრაინერი. ეს ძალიან მარტივია. მოდი შევიდეთ ეს ანუ საიჯე შევალოთ. ეს აი GTA 5 მოცკომ, ეს ძალიან მაგარი საიტია. ანუ ნებისმიერ ძეგლითაც შევალთ, აი ესე. და აი აქ ჩავწეროთ Simple Trainer. რა თქმა უნდა ამ ვიდეოს მე ლინკსაც დავადებ. აი ეს არის 4 და 3-იანი. შევიდეთ აი აქ. მარტივია download. შემდეგ აქაც download და აი ეს არის trainer-ი. შევიდეთ კომპიუტერში, ეგ download-ებში ნახოთ. აი ეს ტრაინერი, ეს არის ტრაინერი. მე უკვე გადმოწერილი მაქვს, მაგრამ მოდი მაინც განახებთ, აი ეს ტრაინერი, იგივე ის არის. მოკლედ, ეს დავშალოთ. აი ეს არის ტრაინერი. აი ეს ორი რაღაც უნდა გადავაგდოთ GTA 5-ის ფაილში, ანუ პაპკაში. ეს ძალიან მარტივია, x open location. აქ უკვე მაქვს input 8, აქ უკვე მაქვს და script book. ესეც მაქვს, მოდი ამას ჯერჯერობით წავშლი. არ გვჭირდება და რაც მე განახეთ, აი ეს download, აი ეს trainer უნდა გადავაგდოთ GTA 5-ში. აი უყურეთ, მარტივია. ჯერ მაგალითად გადავაგდოთ ეს, შემდეგ გადავაგდოთ აი ეს გადავაგდოთ შემდეგ. და აი იქ მე რაც დავშალე ნაგვიწყვეტში, რა თქმა უნდა ეს input 8 და scriptbook ეს უნდა გადავაგდოთ აი აქ. დღეისთვის სულ ეს არის. ეს ვიდეო მოიწონეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, დაასაბსკრაიბეთ, დაალაიქეთ და დააკომენტარეთ. მადლობა.